მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენს ქვეყანაში მორიგი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მაღალტექნოლოგიური პროექტი განხორციელდა. რუსთავში ვსნით 112-ის კიდევ ერთ ალტერნატიულ ცენტრს, რომელიც უწყვეტ რეჟიმში უზრუნველყოფს მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენი მოქალაქეების ოპერატიულ მომსახურებას. მოგეხსენებათ, რომ 112 სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტია და მისი გამართული და უწყვეტი ფუნქციონირება არის უაღრესად მნიშვნელოვანი სახელმწიფოსთვის და ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ორივე ცენტრის პარალელური გამართული მუშაობა კიდევ უფრო ეფექტიანი იქნება და უზრუნველყოფს თითოეული ჩვენი მოქალაქის უსაფრთხოებას და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ აქ ძალიან მაღალი პროფესიონალობის მქონე ადამიანები მუშაობენ. მოგეხსენებათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის დეპარტამენტი არის ქვეყნის მასშტაბით მოქმედი ერთიანი სამსახური, რომელიც გადაუდებელი შემთხვევების შესახებ პირველი იღებს ინფორმაციას ჩვენი მოქალაქეებისგან. ჩვენ ვიცით, რომ ფორსმაჟორულ ვითარებაში ყველა წამი არის გადამწყვეტი და ყოველთვის უნდა ვიყოთ მზად კვალიფიციური დახმარებისთვის. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ დაცული იყოს თითოეული ადამიანის უსაფრთხოება და მუდმივად ვითვალისწინებთ მსოფლიოს საუკეთესო პრაქტიკას. მივესალმები, რომ როგორც მინისტრმა აღნიშნა, არსებობს სპეციალური არხები და დაკავშირების სპეციალური ფორმატები განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანებისთვის, რაც მართლაც განსაკუთრებით მისასალმებელია. რუსთავის გადაუდებელი დახმარების ოპერატიული ცენტრი კიდევ ერთი დამატებითი ობიექტი იქნება, რომელიც 24 საათიან რეჟიმში იმუშავებს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უსაფრთხოების დასაცავად. განსაკუთრებით საყურადღებოა, რომ ამ შენობაში ფუნქციონირებას იწყებს სასწავლო ცენტრი, რომელიც 112-ის თანამშრომლების გადამზადებას უზრუნველყოფს. ნებისმიერი მოქალაქე, რომელსაც სურვილი ექნება გახდეს 112-ის გუნდის წევრი, შეძლებს ამ სპეციფიკური განათლების რუსთავის ცენტრში მიღებას. დამეთანხმებით, რომ სწორედ ასეთი პროექტებით არის შესაძლებელი ჩვენი ქვეყნის სტაბილური და ამავე დროს სწრაფი განვითარება. მინდა აღნიშნო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბოლო პერიოდში უმოკლეს დროში განახორციელა რამდენიმე მნიშვნელოვანი ინოვაციური პროექტი. ყველა მაღალტექნოლოგიური პროექტი, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ახორციელებს სახელმწიფო სერვისების განვითარებისთვის, ემსახურება ჩვენი მოსახლეობის ინტერესებს. ეს პროექტები მსოფლიოში საუკეთესო სერვისებს შორისაა და ჩვენ შეგვიძლია ამით აბსოლუტურად დამსახურებულად ვიამაყოთ. რუსთავის 112-ის ცენტრის პროექტი იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ იგი განხორციელდა ქვემო ქართლის რეგიონში. აქ 175 ადამიანი დასაქმდება. აქვე მინდა ამ ცენტრის თანამშრომლებს მიულოცო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ახალი საპასუხისგებლო პოზიცია და მინდა უსურვო ყველა მათგანს წარმატებული მუშაობა. თქვენს მუშაობაზე არის დამოკიდებული ჩვენი მოქალაქეების მშვიდი ძილი, მათი უსაფრთხოება, მათი ჯანმრთელობა და მინდა გისურვოთ, რომ იყოთ წარმატებული ან ძალიან უაღრესად საპასუხისმგებლო საქმეში. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ეს არის დილიდან მიიღებთ აუზარებს.